მშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღეს მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. აქციის მონაწილეები შარაშენიძეს სიტყვიერ შეურაცხყოფაში და აქციის ხელის შეშლაში ადანაშაულებენ. საპროტესტო აქციის მონაწილეები დაშლას არაპირებენ. ანასეულის ინსტიტუტს დახურვაებ უქრება. მეცნიერ თანამშრომლები კახა ბენდუგიძეს ადანაშაულებენ. Საღამო 7 საათისთვის მომიტინგეებმა ინფორმაცია გაავრცელეს, რომლის მიხედვითაც კოტე შარაშენიძემ აქციის მონაწილეების მისამართი ღია აგრესია გამოხატა. ოზურგეთის ადმინისტრაციული შენობის წინ საკრებულოს წევრმა ლელა ნაცვალაძემ ბრიფინგი გამართა. მისი თქმით, შარაშენიძემ მომიტინგეებს შეურაცხყოფა მიაყენა და პლაკატები დახია. დახია პლაკატები, რომელიც გამოკრულია, რა თქმა უნდა, ის მის სახელი და გვარიც არის დაფიქსირებული აი ამ პლაკატზე. მე შემდგომ მისმა მძღოლმა უკან სვლით მანქანით გამოეკიდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ერთ-ერთ მომიტინგეს და მანქანა კინაღამ დააჯახა. მოუწოდებ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს შეისწავლოს აღნიშნული საქმე. მოუწოდებ ჯანდაცვის მინისტრს და პირველ რიგში უბრალოდ მოვითხოვთ გამგებლის ფსიქიატრიულ შემოწმებას და ბიძინა ივანიშვილს მიმართავთ. დაიცვას თავისუფლად მშვიდობიანი მომიტინგეების უფლებები. გამგებლის მოვალეობის შემსრულებას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. შარაშენიძე სამსახურში არ იმყოფებოდა. საპროტესტო აქცია ოზურგეთის გამგეობის წინ უკვე მეექვსე დღეა მიმდინარეობს. მომიტინგეები დაშლას არაპირებენ. გამგეობის შენობის წინ სრული სიმშვიდეა. მომიტინგეებმა აქციას ტრანსპარანტებთან ერთად სხვადასხვა ატრიბუტიკაც დაუმატეს და გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის კოტე შარაშენიძის გადადგომას ითხოვენ. სირცხვილია, რომ კოტეცნაირი პიროვნებები დღეს იჯდეს ამ შენობაში. ეგ დამთავრდა ეს სპექტაკლების დადგმა. ყველაფერი პირობა შეუქმნა ამათ, რომ ხალხისთვის ემსახურა. ეს არ არიან ხალხის სამსახური, ესენი არიან ნაციონალების სამსახურში. როგორც შეკრებილები ამბობენ, მათი წარმომადგენლები შეხვედრაზე დედაქალაქში იმყოფებოდნენ და მოქმედების შემდგომი გეგმაც შეხვედრის შედეგების მიხედვით დაისახება. ანასეულის ინსტიტუტის მეცნიერები აცხადებენ, რომ კახა ბენდუგიძე აგრარული სფეროს განადგურებას ცდილობს. მეცნიერები სპეციალურ მოთხოვნას ამზადებენ, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გადაეგზავნება. ანასეულის ჩაის სუბტროპიკული კულტურებისა და ჩაის მრეწველობის ინსტიტუტის თანამშრომლებს ჯერ პრეტენზიები, შემდეგ კი მოთხოვნები მთავრობის მისამართით მას შემდეგ გაუჩნდათ, როცა ინსტიტუტში აგრალური უნივერსიტეტის რექტორის ბრძანება მოვიდა რეორგანიზაციის თაობაზე. აღნიშნული პრეტენზიების ადრესატი კახა ბენდუქიძია, რომელიც მეცნიერების აზრით აგრალური დარგისა და ინტელექტუალური პოტენციალის განადგურებას ცდილობს. 5 სექტემბერს დაწერეს ბრძანება და ორგვარი ახსნა განმარტების გარეშე ფიქტიური რაღაც მოჩვენებით ატესტაციის ჩატარებით და გაგვიშვეს ინსტიტუტი, მაგრამ ეხლა უფრო დიდი საშიშროება ელოდება. ანასეულის ინსტიტუტი გადააყავს სადღაც ძველ შენობაში ინსტიტუტის უკან და შენობებს ათავისუფლებს. ესე იგი ლაბორატორიები 5 სართულზე განთავსებული ლაბორატორიები და განყოფილებები ალბათ გაუქმდება, გადააყრიან ფანჯრებიდან ყველაფერს, რასაც მთელი ცხოვრების მანძილზე ასე ქვია უკვებოდით და ეს იგივე ინსტიტუტის გაუქმება. მეცნიერების ინტერესებს ადვოკატი იცავს, რომელიც აცხადებს, რომ ისინი სამართლებრივ ჭრილში მოითხოვენ ბენდუქიძის ჩამოშორებას აგრალური სფეროდან. მე წარმოადგენ, როგორც ადვოკატი იურისტი მათ ინტერესებს და შესაბამისი წერილებზე მიმართვას გავაკეთებ. ბატონი ბიძინა ივანიშვილის მისამართით, ასევე შესაბამის მიმართავ ჩვენ სასამართლოში. დავამოწმოთ სარჩელს შევადგენთ ოფიციალურად და მოვითხოვთ, რომ ეს პირონ ამ პიროვნებას ჩამოერთვას უფლებები მეცნიერებზე. მოთხოვნა, რომელიც პრემიერსა და მთავრობას გადაეგზავნება, 19 მეცნიერი აწერს ხალს. პრემიერი და ვიცე-პრემიერი მერიის თანამშრომლების დაკავების ფაქტს ეხმიანებიან. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, სამართალდამცავების მიერ თბილისის მერიისა და საკრებულოს თანამშრომლების დაკავება პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან დამოუკიდებლად მოხდა. გიორგი მარგველაშვილი კი მიიჩნევს, რომ სამართალდამცავი ორგანოები პოლიტიკური დიქტატისაგან თავისუფალნი არიან. შეგახსენებთ, რომ მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები თბილისის მერიის კუთვნილი თანხების მითვისება გაფლანგვის ბრალდები დააკავეს. რიგით სანდკიცია ამის, ის უშინდელი მაგალითი. გასაგებია, რომ იქ შეშფოთნენ ელჩებს, კითხვები დაისვა ძალიან ბევრი და ესე შემდგომ და ეს პოლიტიკურად არ იყო ახალი ხელისუფლებისთვის მაინდამაინც მომგებიანი, ხო მარტივი გასაგებია და მარტივი დასანახია. მიუხედავად ამისა, ეს ისე განვითარდა ისე, როგორც ჩათვალე სამართალდამცავმა სტრუქტურებმა და არა ისე, როგორც ჩათვალე მე და პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ. აი ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ სხვანაირი სახელმწიფოა
დღეს საქართველო არ არის იმ ტიპის, როგორც იყო ბოლო 9 წლის განმავლობაში. პოლიტიკურ დაკავებებს არ აქვს ხოლმე დამთხვევის შესაძლებლობა. ეს რომ იყოს, მარტივად კი პასუხობთ, ეს რომ იყოს პოლიტიკური დაკავება, ასეთ შემთხვევაში არ იქნებოდა განხორციელებული ასეთ პერიოდში. ნათლა ჩანს, რომ სამართალდამცავი ორგანოები არიან თავისუფალი პოლიტიკური დიქტატისგან. თბილისის მერიის თანამშრომლებმა პროკურატურაში სარჩელი შეიტანეს. პროკურატურაში სარჩელი დაკავებული 22 თანამშრომლის სახელით შევიდა. სარჩელს დაკავებული პირების ჩვენებების ერთვის. განცხადების ავტორები მთავარი პროკურორისგან ფაქტის გამოძიებასა და სამართლებრივ შეფასებას ითხოვენ. დილით უკანონოდ და დანაშაულებრივი ქმედების შედეგად დაკავებული 23 თანამდებობის პირი ბრალის აყენების გარეშე გაათავისუფლეს საგამოძიებო სამსახურის შენობიდან. თავიანთი უკანონო ქმედების და დანაშაულის დასაფარად, ასევე ამ საქმის გასამტკიცებლად, სადაც მათ არანაირი მტკიცებულება არ გააჩნიათ, საღამოს დაკავებული იქნა 4 თანამდებობის პირი, რომელთა ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ზეწოლის შედეგად ისინი ფიქრობენ აღიარებითი ჩვენების მიღებას და ამ საქმეზე მტკიცებულებად ამ ჩვენების გამოყენებას. სწორედ ამ უკანონო ქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც სისხლის სამართლებრივად დაჯდომებას წარმოადგენს, ჩვენ მივმართეთ საქართველოს პროკურატურას, რომ ჩატარდეს გამოძიება და ყველა შესაბამისი გამომძიებელი თუ თანამდებობის პირი იყოს გამოვლენილი და დასჯილი. ვინმე თუ გინახავთ, მოწმები ბორკილებს დადებულები ეტარებინოთ აქეთიკით. ყველა 23-ს ჰქონდა ბორკილები დადებული და იძულების წესით იყო მიყვანილი. იძულების წესით და ბორკილდადებული მოწმების მიყვანა არ ხდება. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ სწორედ ფინანსური პოლიციის მთავარი პროკურატურიდან ამ ფაქტის გამოვლენას, იმ ადამიანების სამართლებრივ შეფასებას, რომლებმაც სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღეს და ასევე ამ წერილის ასლი გაეგზავნა პარლამენტის თავმჯდომარეს, რათა საკანონმდებლო ორგანოებმაც მოახდინოს რეაგირება ამაზე და ასლი გაეგზავნა ასევე სახელმწიფო დამცველს. განცხადებაში არის მოთხოვნა კონკრეტულად ქუშინდელ უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით, ჩემი და ჩემი მეგობრების უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით. ქუში როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მივმართეთ გენერალურ პროკურორს, რომ უსწრაფესად იქნას გამოძიებული ეს საქმე და ბრძანების გამცემი, ჩვენი უკანონო დაკავების ბრძანების გამცემი დაისაჯოს სამაგალითოდ, რომ არადროს ამ ქვეყანაში ასეთ რაღაც აღარ მოხდეს. აღნიშნულ ფაქტს არასამთავრობო სექტორის გამოეხმაურა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის კახა კოჟურიძის განცხადებით, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი დაარღვია. მისივე განმარტებით, აღნიშნული ფაქტი პროკურატურამ აუცილებლად უნდა გამოიციოს. დაკავების ფორმებს, ბორკილების დადება, რამდენიმე პირის ერთდროულად დაკავება და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სათანადო ახსნა განმარტება საგამოძიებო ორგანოების მხრიდან ამ ფორმების გამოყენების მიზანშეწონილობა, არამხოლოდ მიზანშეწონილობაზე, არამედ სამართლებრივად გამართულებასთან მიმართებაში ჩვენ ვერ მოვისმინეთ. უფრო მეტსაც გეტყვით, ის ფორმა, რაც გუშინ იქნა გამოყენებული, არათუ უბრალოდ შეიცავს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით განსაზღვრულ პროცედურულ დარღვევებს, არამედ შეიძლება შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებსაც. კერძოდ, სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლი ამბობს, რომ განზრახ უკანონო დაკავება წარმოადგენს დანაშაულს. ვაგრძელებთ გამოშვებას. ავტოავარია ოზურგეთის ჩოხატაურის გზაზე. C-კლასის Mercedes-ი გზიდან გადავიდა და ამოტრიალდა. რუბრიკა თქვენი ობიექტივი და მისი სტუმარი მამია დოლიძე ცხოვრებისეული ეპიზოდები. ოზურგეთის ჩოხატაურის გზაზე C-კლასის Mercedes-ი დაიმტვრა. საბედნიეროდ ავტოსაგზაო შემთხვევას მსხვერპლი არ მოხვდა. ავტომანქანა სოფელ დვაბზუში მცხოვრები ახალგაზრდა მართავდა. სავალი ნაწილის მწყობრიდან მოულოდნელად გამოსვლის გამო მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა, ჯერ ბორდიურს დაეჯახა, ხოლო შემდეგ გამოტრიალდა. შემთხვევის ადგილზე მისულმა სახანძრო და სამაშველო სამსახურებმა თავდაპირველად მანქანა წყლის ჭავლის მეშვეობით გააუვნებელყვეს, რადგან მასში ბუნებრივი აირის ბალონი იყო დამონტაჟებული. ჩვენთან მანქანა დევნახა მოტრიალდა, მოყინევებული. ხო და ხალხი ესეო და მე პოლიცია მევიდა, ეს მევიდა, მაშველი მევიდა და გზაა იქნა. თი ავტომანქანა Mercedes-ი იყო შეჯახებული ბორდიურს, შემდეგ ხეს და ამოტრიალებული.
ერთი მგზავრი იმყოფებოდა მძღოლი, ამოვიყვანეთ, გადავეცით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას, რომელსაც აქვს დაზიანებები და გადავჭერით ელექტროსადენები, გადავკეტეთ გაზის მილები. მძღოლი საავადმყოფოშია გადაყვანილი და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ცნობილი დრიფტერის გიორგი თევზაძის პატივსაცემად ავტომოტოკლუბის წევრებმა დრიფტინგი მოაწყვეს. ქართველი სტრიტ რეისერის გარდაცვალებამ სრულიად საქართველოს შეძრა. გიორგი თევზაძის საპატივცემულოდ გიორგი ანდრიაძის ორგანიზებით ქალაქ ოზურგეთის ცენტრში ავტომოტოკლუბის წევრები შეიკრიბნენ და სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე სოფლის შემოქმედის ცენტრში BMW-ს მარკის ავტომანქანებით დრიფტინგი მოაწყვეს. ბევრი ინტერნეტიდან იცნობს, ბევრი პირადად იცნობს და ახაც იმყოფებიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ახლოს იცნობდნენ და ჩვენ დიდ პატივს ვცემთ მაგას, მაგის საპატივცემულოდ გავაკეთეთ ეს ყველაფერი, რაც დღეს გავაკეთეთ, უფრო მეტის გაკეთება გვინდოდა. რავიც გიორგი თევზაძე რა ძალიან გვიყვარხა რა, მუდამ ჩვენ გულში იქნები. შენ იყავი რავიც ძალიან ძლიერი მძღოლი, BMW-ს მამა იყავი რა, ასე გასახელებდა, ასე იქნები მუდამ ჩვენ გულებში. ეს ადამიანი პროფესიონალი იყო, BMW-ს კლუბის წევრი იყო, ჩვენ როცა ავტომოტო კლუბი შევქმნით გურიაში, ეს ადამიანი თბილისიდან ძალიან მხარდაჭერას გვიცხადებდა და მისი პროფესიონალიზმით, მისი გამოცდილებით მხარ შეედგა გურიის ავტოსპორტსმენებს. დღევანდელი დღით გამოვხატეთ ჩვენ პატივისცემა. გიორგი თევზაძე ქალაქ ბათუმში ავარიას თავისი ხორპლა. თუმცა ეს შემთხვევის დროს მხოლოდ მგზავრი იყო. გიორგი თევზაძე ცნობილი ინტერნეტ საიტ YouTube-ზე გავრცელებული ვიდეოთი გახდა, სადაც ის თბილისის ქუჩებში არალეგალურ ბოლას ეწეოდა. ვიდეო 3 მილიონზე მეტმა ადამიანმა ნახა. რუბრიკის თქვენი ობიექტივი სტუმარი მამია დოლიცია. ნახეთ ხათუნა ჩანგსელიანის სიუჟეტი. მამია ბაბუა დღეს ქუჩაში ექიმთან ვიზიტის გამო გამოვიდა. სიცხისაგან შეწუხებულმა სკვერისაკენ გასწია და ჩრდილის ქვეშ სკამზე ისვენებს. ჩვენი გადამღები ჯგუფიც მასთან სწორედ იმ დროს მივიდა, როცა პრესის ფურცლებზე სიახლეებს ეცნობოდა. ინტერვიუ პროფესიაზე საუბრით დავიწყეთ. მრავალი წლები ამ წელს მცხოლად უმუშავია და არაერთი ქარხანა და საწარმო უშენებია. სამშენებლო უბანი ვქონდა ჩვენ და იმ უბანზე მუშაობდით იქინე და მე მიწევდა ყველგან წასვლა. დაწყებული საინგილო რომ არის, საინგილო, ხომ ეს იქინე ანაშენები მაქვს ქარხანა. იქიდან დაწყებული ყველა ქარხნები, ახლა მეორე უმეტესობა რა. ქარხანა, წვენების ქარხანა, ისეც თამბაქოს ქარხანა, პივის ქარხნები, პურის ქარხნები, ამფერო პიშეს დრო იყო ჩვენ. მეორე მაქვს ნაშენები. როგორც ყველა გურული, ჩვენი რესპონდენტიც პოლიტიკას გვერდს ვერ უვლის. პრემიერ-მინისტრთან ურთიერთობას კი დიდი სიყვარულით იხსენებს. მუშაობდა ჩემთანთან, ასაკრიალჩიც მუშაობდა ჩემთან, წყალსადენზე ვიყავ მაშინ. ახანაც მუშაობდა ჩემთან, მაიდა მისია მხანაგები სწავლობდნენ მაშინ. ის მუშა და შრომელი კაცია. ჩემთან მუშაობდა ის კაცი და ვიცი რომ არის, უყვარს მიწის შრომა და მიწის მუშაობა, დამუშავება და მუშა ხალხი უყვარს. გულიწყდება, რომ დღეს ბევრ განადგურებულ ქარხანას აწარმოებს ხედავს, მაგრამ მომავალს იმედის თვალით უყურებს. როგორც მამია ბაბუამ გითხრა, თავისი ვაჟიც თავისივე პროფესიას აგრძელებს. გააგრძელა ჩემი პროფესია. და მე მაგრათა უფრო მაგარია. 19 მეტროა თუ 38 მეტრო მისი სტრელა. ახლა ჩამეყვანა სადგურგარეთიდან კრანი. და ისე ორი კრანი ყავდა და მუშაობდა. მთელი ოზურგეთიც ისნობს და ბათუმიც ისნობს. საუბარი დავასრულეთ. მამია ბაბუამაც ცოტათი დაისვენა. სათვალე და განუყრელი გაზეთი საგულდაგულოდ შეინახა და ნელი ნაბიჯით გაუყვა გზას სახლისაკენ. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. ხვალ ოზურგეთში მზიანი ამინდი იქნება. დღისით 32 გრადუსი, ღამით კი 22 გრადუსი დაფიქსირდება. იქროლებს ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. ლანჩხუთში მზიანი ამინდი იქნება. დღისით 29 გრადუსი დაფიქსირდება. ღამით კი 25 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ჩოხატაურს, დღე უნალეკო ჩაივლის. ჰაერი დღისით 30 გრადუსამდე გადდება. ღამით კი 24 გრადუსი დაფიქსირდება. საინფორმაციო პროგრამა ფაქტი დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ გაგაცანით ის ინფორმაციები, რომელიც რეგიონში მოხდა. მადლობთ, რომ გვიყურეთ და დარჩით ჩვენს არხზე. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.